მე ვარ ნუკრი დიერაშვილი, ჩინური მედიცინის ექიმი და ექსპერტი. დღეს მე განახებთ თუ როგორ განვიკურნოთ პირის სიმშრალისა და მწარე გემოსაგან პირში. ამისათვის საჭიროა აგერ აღნიშნული მაქვს ამ ორ თითს შორის წერტილი აქ ზუსტად აი თითის ფუძეებთან შუა აი აქ ამ ადგილას და ვახდენთ ამ წერტილის მასაჟირებას და აი ესეთ მოძრაობას, რის შედეგადაც აღარ გვექნება პირის სიმშრალე და აღარც მწარე გემო პირში. გამოიწერეთ ჩემი გვერდი თუ გინდათ რომ გავაგრძელო კიდევ ეს კონტენტი. ეს ძალიან ბევრ ჩემი მასაჟები, ანუ ჩემი მკურნალობის სისტემა ძალიან ბევრ ხალხს დაეხმარება, უამრავ ხალხს დაეხმარება, ამიტომ გააზიარეთ, მე არ გთხოვთ ამაში ფულს, რასაც მე ვდებ აქ. მე არ ვსაუბრობ კონსულტაციებზე და პირად მკურნალობაზე. აქ რასაც ვდებ, ძალიან ბევრ ხალხს დაეხმარება, ამიტომ გააზიარეთ, გამოიწერეთ ჩემი გვერდი. არ ვიცი, მე მიკვირს ისეთ რამეებს იწერენ, ვინც ფულს თხოვენ ხალხს, იმათ უამრავი გამომწერები ყავთ მუქთახორებს და ფულის მათხოვრებს. მე უანგროდ ვაკეთებ ამას, მინდა რომ დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე, რაც უფრო ბევრი ხალხი ნახავს, ბევრი გამომწერი იქნება და რაც უფრო მეტი ხალხი ნახავს ამ ვიდეოებს, განიკურნება ძალიან ბევრი მკურნალობის და დაავადებისაგან, რომელიც წამლებით არ იკურნება და ბევრი ადამიანი ნახავს შვებას და განიკურნება პრაქტიკულად. ამიტომ გააზიარეთ ხალხო, ამაში მე არაფერს არ ვითხოვ, გააზიარეთ. გამოიწერეთ ჩემი გვერდი, რომ კიდევ უფრო ბევრი კონტენტი დავდო. თუ არ იქნება გამომწერი და თუ არ იქნება ყურებადობა, უკვე აზრი აღარა აქვს. მე ამას თქვენთვის ვაკეთებ, ხალხისთვის, რომ ძალიან დიდ დახმარებას გაუწევს ეს ხალხს. ეს არის ჩინური მედიცინა. სპეციალური წერტილები, ამას ვერსად ვერ ნახავთ, ვერც YouTube-ზე არავინ არ გასწავლით, თუ ვინმე ცოტა მაინც რაღაცა იცის და არა მგონია რომ იცის, იმაში დიდ ფულს იღებენ. ამას მე ვდებ ისე, რეალური ეფექტები აქვს ამას. გააზიარეთ, რომ ბევრმა <clears throat> ხალხმა ნახოს, გამოიწერეთ ჩემი გვერდი, მარტო ნახვა არ არის, გამოიწერეთ, რატომ არ იწერთ? არ გინდათ თქვენ? ჯანმრთელები ხართ? 10-დან 10 თუ არა 9 მაინც რაღაც პრობლემით არის შეპყრობილი, დაავადებული რაღაც სენით. ამიტომ გამოიწერეთ და ბევრ რამეში დაგეხმარებათ. კიდევ უამრავ ვიდეოს დავდებ, როგორც შინაგანი ორგანოების სამკურნალო, ასე სისტემური, ჰორმონალური სისტემის და ასე შემდეგ. გამოიწერეთ ჩემი გვერდი. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის.